სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. ილოცავთ პეტრე პავლობის წინვალე დღესასწაულს. შეგვეციოს მათი მეოხება ღვთის წინაშე. თქვენ იცით მოციქულთა ღვაწლი, როგორი რთული იყო და თითოეულმა მოციქულმა სიცოცხლე მოწამეობრივად დაასრულა. და არა მარტო დაასრულა მოწამეობრივად, არამედ ყოველდღიურად ეს იყო მოწამეობა. მოწამეობა რას ნიშნავს? თვითონ ეს სიტყვა მარტივი, ანუ დამოწმება, მოწამეობა ნიშნავს, რომ ადამიანი რომ დაამოწმებდა ქრისტეს ღვთაებრივი სწავლების ჭეშმარიტებას, ამის გამო მას ტანჯვა შეხვდებოდა. ამიტომ ტანჯვამ შეიძინა სხვა შინაარსი, კიდე მოწამეობის, უბრალოდ მოწამეობამ შეიძინა ეს შინაარსი წამებისა, იმიტომ რომ თითოეული დამოწმება აი ამ ჭეშმარიტებისა იწვევდა ხოლმე იმას, რომ ადამიანი რაღაცა განსაცდელს შეემთხვეოდა. ან ეს იქნებოდა რაღაცა სხეულის ტანჯვა, ან ეს იქნებოდა გადასახლება, ან ეს იქნებოდა რაღაცა ქონების ჩამორთმევა. ყოველდღიურად შრომა ამ ეკლესიის საჭიროებისათვის, ზრუნვა, აი როგორც სამოციქულოში ჩვენ მოვისმინეთ, რომ ხუთჯერო შოლტით მცემესო, სამჯერ კვერთხით მცემესო, ერთხელ ქვით ჩამქოლესო. როდესაც იკონიაში იყო მოციქული პავლე, იქ უქადაგებდა მათ, წარმართები იყვნენ, უქადაგებდა, რომ მოექცია ისინი ქრისტეს სარწმუნოებაზე, მაგრამ მათ ქვებით ჩაქოლეს. ისე რომ კვდარი ეგონათ უკვე, გაათრიეს ქალაქიდან და ქალაქის გარეთ დააგდეს. და ნახეთ, აი როგორი გულმხურვალე უნდა იყოს ადამიანი, რომ როდესაც მოასულიერეს მისმა მოწაფეებმა, ადგა და კი არ გაეცალა ამ ქალაქს, რომ არ გინდათ და ნუ გინდათ, კი არ უთხრა. ადგა და ისევ იმ ქალაქში შევიდა. აი რამხელა სიყვარული უნდა ჰქონდეს ადამიანებისა, რამხელა გულმხურვალეობა უნდა ჰქონდეს ადამიანს ღვთის წმენის ქადაგებისა. და ასეთი იყო მოციქული პავლე, რომელზედაც ივანე ოქროპირი ამბობს, წმინდა ივანე ოქროპირი, რომ ის იყო ცეცხლიო, მიწაზე დანთებულიო, რომლის ალიცო ზეცამდე სწვდებოდაო. და შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ ის არის დადგენილი მოციქულთა თავად, პეტრე მოციქულთან ერთად. არა და 12 მოციქულში არ იყო პავლე მოციქული. საერთოდ ქრისტეს ამ ქვეყნიური მოღვაწეობის ჟამს ის ქრისტიანი არც კი იყო. ქრისტეს აღდგომიდან დაახლოებით ერთი წლის შემდეგ, როდესაც პავლე მოციქული მიდის დამასკოში, რათა იქ ქრისტიანები დევნოს, აი სწორედ ამ დამასკოს გზაზე გამოეცხადება მას უფალი და ეტყვის, რომ საულ, საულ, რაი სამ დევნი მეო, გაგიჭირდებაო დეზის წიხლო. ანუ ეს მათი იუდაური გამოთქმა იყო დაახლოებით ჩვენს ენაზე, რო ვთქვათ, რომ აი თავზევით ძალა არა გაქვსო და შენ ვერ გააკეთებ იმას, რასაც აპირებ. ან რატომ დევნიო? იმიტომ რომ ქრისტიანებს დევნიდა პავლე მოციქული მანამდე, სანამ ის მოექცეოდა წმენაზე. და უფალი ეუბნება, რომ რატომ დევნი მე? ნახეთ, ესეც როგორი ნუგეშია თითოეული მორწმუნისათვის, რომ თითოეული მორწმუნის დევნა იგივე ქრისტეს დევნაა. თითოეულ მორწმუნეში ქრისტე იდევნება, ამიტომაც იდევნება. თორე შენ საკმარისია უარი თქვა ქრისტეზე, შენ აღარავინ აღარ დაგიწყებს დევნას. აღარავინ გეტყვის, რომ შენ ჩამორჩენილი ხარ, აღარავინ გეტყვის, რომ რაღაცა არ გამადიდებელი შუშით აღარავინ დაგიწყებს ყურებას, პირიქით, ტაჟსაც დაგიკრავენ, თუ ამ წუთისოფერს შეიყვარი. და სწორედ აქ გამოეცხადა დამასკოსკენ მიმავალ გზაზე პავლე მოციქულს და შემდეგ ის გახდა გულმხურვალე ქადაგებელი ქრისტესე, რასაც მანამდე დევნიდა,
და დევნი და არა როგორც სხვა იუდეველები შურის გამო და სხვა რაღაცა მერკანტილური მოსაზრებების გამო, არამედ დევნი და იმიტომ რომ მას ეგონა, რომ თავისი мама პაპის რჯული ირღვეოდა და საფრთხე ექნებოდა ამ ქრისტიანების არსებობით. მაგრამ გულწრფელი იყო ის თავის აი ამ გადაწყვეტ, თუნდაც იმაში, რომ ის დევნი და აქაც კი გულწრფელი იყო, ამიტომაც ეს გულწრფელი კაცი მერტმა არ დატო და მოუწოდა. ხოლო პეტრე მოციქულს თავიდანვე მოუწოდა. პეტრე იყო ერთ-ერთი პირველი იმ მოციქულთაგან, ვინც მაცხოვარმა გამოარჩია იმ 12 მოწაფეთაგან და თქვენ იცით, რომ ეს 12 ხო განსაკუთრებით მაცხოვართან ერთად იყო, მაგრამ კიდე ამ 12-დან 3 პეტრე და ძმები იაკობი და იოანე ყოველთვის მაცხოვართან იყო. აი ფერისცვალების ხატი არის, ფერისცვალების დროს თაბორის თაზე სწორედ ეს სამი მოციქულია. როდესაც იაიროსის ქალიშვილი განკურნა, კუდრეთით აღადგინა მაცხოვარმა, იქაც პეტრე, იაკობი და იოანეა. როდესაც მაცხოვარი გეთსიმანის ბაღში მიდის განმარტოებით სალოცავად, იქაც სწორედ ეს სამი მოციქული მიყავს. ეს რაღაც განსაკუთრებულად უყვარდა და ამ მათ უყვარდა სწორედ განსაკუთრებულად ამაშია საქმე. პეტრე მოციქული როგორი გულმხურვალე იყო და იმათ ხო საერთოდ ბანერგეს ასე უწოდებს სახარება იაკობსა და იოანეს, ანუ ძენი ქუხილისანი. აი მათ გულმხურვალებას მახარებელი ასე გამოხატავს, ძენი ქუხილისანი. დღეს ამოვიკითხეთ ასევე სახარებაში, როდესაც ფილიპეს კესარიის მხარეში მიდიან და მაცხოვარი ეკითხება მოწაფეებს, რომ რას ამბობს ხალხი, ვინ ვარო მეო? და ისინი ეუბნებიან, ზოგი ამბობს, რომ შენ ხარ ელია წინასწარმეტყველი, ზოგი ამბობს, რომ შენ ხარ იერემია წინასწარმეტყველი, ზოგი ამბობს, ვინმე სხვა წინასწარმეტყველი ხარ. და თქვენ რას იტყვითო, ვინ ვარო მეო? და პეტრე მოციქული ეუბნება, შენ ხარ ქრისტე ძე ღვთისა ცხოველისა, ანუ ცოცხალი ღმერთის ძე ხარ. ცხოველი სიტყვა ნიშნავს ცოცხალს ძველ ქართულად. და ნეტარი ხარო შენ ბარ იონა, ანუ იონას ძე, რადგან ეს შენ არ გამოგიცხადეს ხორცსა და სისხლთან, ანუ შენ ადამიანმა კი არ გამოგიცხადა და გასწავლა ეს, არამედ ჩემმა ზეციერმა მამამ. და შენ ხარ კლდე და ამას კლდესაზე და აღვაშენო ეკლესია ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდენ მას. ანუ ახლა რაზე აქ საუბარი? თვითონ სიტყვა კლდე პეტროს ამიტომაც დაერქვა მას კლდე, კეფა იგივე ებრაულად, თორემ მანამდე სვიმონი ერქვა პეტროს. და რა სიმტკიცეზეა საუბარი, რა კლდეზეა საუბარი? განა პეტრე კი პეტრეზე კი არ აღაშენა მაცხოვარმა ეკლესია, არამედ იმ რწმენაზე, რაც აქ გამოთქო პეტრე მოციქულმა, რომ შენ ხარ ძე ღვთისა ცხოველისა. ის რომ ქრისტე არის განკაცებული ღმერთი, ადამიანად მოსული ღმერთი, აი ამ რწმენაზე არის აშენებული, ეს არის სარწმუნოებრივი კლდე, რომელზედაც არის აშენებული ეკლესია. ზოგს გონია, რომ აი შემდეგ როდესაც ეტყვის მაცხოვარი პეტრეს, რომ შენ სასუფევლის კლიტეს ჩაგაბარებო და ვისაც გახსნიო გახსნილი იქნება ზეცაში და ვისაც შეკრავ შეკრული იქნება, თითქოს პეტრე დააყენაო მოციქულთა თავად, ესე იგი. და პეტრე არის, აი როგორც კათოლიკეებს ისინი ამბობენ, რომ ესე იგი ეს არისო ქრისტეს მონაცვლე მიწაზე, რომ ის პაპზე რო ამბობენ, რომ თითქოს რაღაცა პრივილეგიები აქვს და ქრისტეს მონაცვლეა მიწაზე. მაგრამ შემდეგ ნახეთ რა ხდება, თუ აქ მარტო პეტრეზეა ნათქვამი და პეტრეზე აღაშენა ეკლესია. მერე რას ეუბნება იცით, როდესაც მაცხოვარი წინასწარმეტყველებს, რომ მე რომ იერუსალიმში ჩავალ, იქ შემიპყრობენ, ჯარს ვეწმევ და მესამე დღეს აღდგები. და პეტრე მოციქული ეუბნება, არ იყოსო ეგრე უფალო, შეიბრალეო შენი თავი. მერე მაცხოვარი ეუბნება, გამშორდი სატანა, რადგან არა ზრახავ ღვთისასა, არამედ კაცთასა. ანუ ღვთაებრივად კი არ განსჯიო შენ, არამედ ადამიანურად მსჯელობ. და თუ მაშინ ის სიტყვები პეტრეს ეკუთვნოდა უშუალოდ, მაშინგანა ეს სიტყვები პეტრეს არ ეკუთვნოდა, რომ სატანა ხარო? მაგრამ სინამდვილეში არც ის სიტყვები ეკუთვნოდა პეტრეს და არც ეს პირდაპირი გაგებით.
არამედ ის აზროვნება, რომ ქრისტე არ უნდა ჯვარცმულიყო, ეს სწორედ სატანური აზროვნება იყო, იმიტომ ამ შემთხვევაში ადამიანი ვერ გადარჩებოდა. მაგრამ ყველაზე მთავარი ალბათ ის არის, რომ ერთსაც და მეორესაც, როგორც კი მოუწოდა მაცხოვარმა, მაშინვე მიყვებიან ისინი. პავლე მოციქული ამ დამასკოსკენ მიმავალ გზაზე, პეტრე მოციქული, როდესაც მამამისთან ერთად თევზაობენ ისინი, ის და ანდრია პირველწოდებული, მისი ძმა, დატოვებენ ყველაფერს და მიყვებიან მაცხოვარს. და მათ შეეძლოთ არ გაყოლოდნენ მაცხოვარს და ეთქვათ, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ეხლა. მაგრამ მაცხოვარი შენ მოგიწოდებს, წამოდი, შენ ჩემი საქმე აკეთე. და ისინი სტოვებენ და მიდიან. და ჩვენ ცხოვრებაშიც არის ხოლმე, რომ ჩვენ უფალი მოგიწოდებს, რაღაცით მოგიწოდებს, აუცილებელი კი არ არის, უფალი გამოგვეცხადოს ჩვენ, ან რაღაცა სასწაული მოხდეს ჩვენს თავზე და დილით რო გაგეღვიძა ადამიანს და რო გაგიცდა სურვილი, რომ მოდი ახლა ავდგები და ეკლესიაში წავა, ეს ჩვენ გონია ჩვენგან არის, ჩვენგან არ არის. ეს ღვთის მოწოდება არის, ყველას არ მოსდის ესეთი ფიქრები. ყველას არ ხო დამეთანხმებით, რომ ყველას არ მოსდის ეს ფიქრი, რომ მოდი ახლა ავდგები და ტაძარში წავა. ან დაწოლის წინ ადამიანი რო ფიქრობს, ხო შეიძლებოდა რომ ხვალ ზიარებოდი, რატო არ მოვინდომი რომ ზიარებოდი. ეს გონია ჩვენგან არის, არ არის ეს ჩვენგან, ესეც ღვთისგან არის. სინდისი გვამხელს, გვეუბნება რომ აი წამოდი და ეზიარე შენ. ეკლესიის ზარი რო რეკავს, ისიც მოგიწოდებს ადამიანს, რომ მოდი, უფალი მოგიხმობს, მოგიწოდებს. ჩვენში სურვილს, როგორც წმინდა ივანე დამასკელი ამბობს, უფალი აღძრავს. და ჩვენ თუ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ, ისევე უფალი დაგვასრულებინებს. აბა ჩვენი რაღა არის მაშინ ადამიანი იტყვის, თუ უფალი აღძრავს ჩვენში სურვილს და ისე ვის გვაკეთებინებს, იმიტომ რომ თვინიერ ჩემსა არარაი ძალგიც არცა ერთი ყოფა და არცა ერთი უფალი ამბობს. ესე იგი, არაფრის გაკეთება არ შეგიძლია ჩემს გარეშე. და თუ უფალი აღძრავს სურვილს და ისე ვის გვაკეთებინებს, ჩვენი რაღაა მაშინ? ჩვენი არის არჩევანი. და იმ არჩევანშიც კი ხშირ შემთხვევაში ჩვენ მოვიგოძებით. ქუჩაში რომ მიდიხარ და ვიღაცას რო გძნობ, რომ შენი დახმარება უნდა, აქ არ არის მარტო ლაპარაკი იმაზე, რომ რაღაც ხურდები ჩაუყარ. რაღაცა გძნობ, რომ შენი დახმარება უნდა. განა იქ ამას რო გძნობ, უფალი არ მოგიწოდებს. ესეც უფლის მოწოდება. შენ შეიძლება გაიაროთ და თქვა, რომ სხვა მიხედავს. კი ბატონო, სხვა მართლაც მიხედავს. უფალი შენზე არ არის დამოკიდებული და ჩვენზე არ არის დამოკიდებული, რომ არ იქა ხა ჩვენ თუ იმას არ დავეხმარეთ, ის ისე დარჩება. არ დარჩება ის ისე. მაგრამ როგორც ესთერის წიგში არის, რა იციო იქნებ დედოფლობასო, ამიტომ მეციო ამ დღისთვისო. და შენ თუ ახლავ არ უშველიო, შენი სახლი დაიღუპებაო, ისინი კი გადარჩებენ, შენი სახლი დაიღუპება, იმიტომ რომ შენ არ გამოეხმაურე უფლის მოწოდებას. იქაც შენი სულისთვის არის ცუდი, თუ შენ ესე გვერდზე ჩაუვლი, თორე სხვა გამოჩდება იმას, მიუხედავი გამოუჩდება. მაგრამ იქნებ დღეს შენ მოხვედი ზუსტად იმ დროს, რაღა იმ დროს მოხდი და დაემთხვა, რომ შენ იქ ახარ და იმას უჭირს. ადამიანს კი არა, წმინდა წერილშია, ბუდიდან რო ჩამოვარდნილი ბარტყი ნახო, იმასაც არ უნდა ჩაუვარო გვერდი, ისიც ცოდვა არის. ან მაგალითად, ერთი ადამიანს მოუწოდებს, სასულიერო პირი ხდება, ტაძრის მსახური ხდება, მაგრამ მერე რაღაცნაირად თავიდან ყველაფერი ენთუზიაზმით იწყება. მაგრამ მერე განსაცდელი რომ მოდის, განსაცდელი რა არის? განსაცდელი ის არის, რომ თავიდან თუ ადამიანს, აი მაგალითად სტიქაროსანი, თავიდან რაღაცა დაფრინავს სტიქარს, რომ ჩაიცავს, აქეთ-იქით დადის, კარგად გწნობს თავს, მერე ნელ-ნელა ეს ენთუზიაზმი, როგორც წესი, გაივლის ხოლმე, არა? და მერე უკვე საქმე არის საკეთებელი. აი, როდესაც საქმეა უკვე საკეთებელი და ეს საქმე რაღაცა დატვირთვას მოითხოვს, განსაცდელს მოითხოვს, მერე ხშირ შემთხვევაში ადამიანი უკან მიდის. ანუ როცა ტაშის დაკვრა დამთავრდება, აი სტიქაროსანი გახდა მთელი, მარტო სტიქაროსანზე კი არა, ნებისმიერი რამე რაც არ უნდა იყოს, აი
ჭაშის დაკვრა მთავრდება თუ არა, თუ ადამიანში არ არის მართლა ღვთის სიყვარული, ადამიანი მერე მიდის. ამიტომ აი ტაშის დაკვრა რომ მთავრდება, მერე შევთხოვოთ ღმერთს, რომ მოგვანიჭოს ჩვენ ძალა, რომ რაღაცა გავაკეთოთ ის ჩვენი საქმე. ეს ყველა საქმიანობას ესე ეხება, ესე იგი, რაც სასიკეთოა, რა თქმა უნდა. თორემ ცუდ საქმეში ტაშის დაკვრა არ დამთავრდება. ეშმაკი ბოლომდე დააკვრევინებს შენთვის ტაშს, ოღონდაც შენ ამას თავი არ დაანება. ბოლომდე შეგაქებენ, ბოლომდე გაგამხნევებენ, ოღონდაც შენი ცუდ საქმეს არ დაანებო თავი. წუთი სოფლის საქმეს, ცოდვიან საქმეს. და დაანებებ თუ არა თავს, მერე ყველას დაავიწყდები. მანამდე რომ ყველასთვის ძვირფასი იყავი, მერე ყველას დაავიწყდები და აღარაფერიც აღარ ხარ და მადლობა ღმერთს, რომ ეგრეა, იმიტომ რომ მაშინ უფალია შენ გვერდით. როდესაც პავლე მოციქული ხადაგებდა, შეიპყრეს, წაიყვანეს, საპყრობილეში ჩააგდეს, და ღამე ლოცულობენ და ყველა კარი გაიხსნა საპყრობილის. ორკილები ყველა პატიმარს დასცვიდა და ყველა კარი გაიხსნა. და ეს რო ნახა ამ საპატიმროს ზედამხედველმა სტეფანამ, გადაწყვიტა რომ თავი მოეკლა. იმიტომ რომ მანამდე როდესაც პეტრე მოციქული შეიპყრეს ჰეროდემ, როდესაც იაკობ მოციქული მოკლა და დაინახა რომ იუდეველებს გაეხარდათ, უნდოდა რომ ესე მოემადლიერებინა კიდე და პეტრე მოციქული საპყრობილეში ჩააგდო. იქ ანგელოზმა გაუხსნა კარი და გამოიყვანა პეტრე მოციქული და ჰეროდემ არც კი გამოიკითხა რა მოხდა, ისე დასაჯა ის ცველე. და ეხლა სტეფანამაც ხო იცის რომ ესეთი ამბავი მოხდა და იცის რომ მასაც დაჯდიან, იმიტომ რომ მორკილები იქხრია, საპყრობილის კარები ყველა ღია, უნდა თავი მოეკლა. მაგრამ პავლე მოციქულმა უთხრა, არ გააკეთო ეგო, ჩვენო ყველანი აქ ვართ. და შემდეგ მივიდა, ისიც მოინათლა, ეკითხება რა გავაკეთო რომ ცხონდეო. ირწმუნეო ქრისტეო და ცხონდები. და წაიყვანა სახლში, დაბანა, მოინათლა. და შემდეგ დააბარეს ამ რომაელმა მხედართმთავრებმა, რომ გაუშვიო ეგო საპყრობილიდან. და ნახეთ პავლე მოციქული რას ეუბნება. ჩვენო უდანაშაულო რომაელებიო, ქალაქის მოედანზე გვცემესო და ეხა უნდა თორე ჩუმად გაგვაპარო. ეგრე არა. ანუ ეს თავისი ამპარტავნების გამო კი არ ამბობს ამას. არამედ იმის გამო, რომ ჩვენ ქრისტეს სახარების ქადაგებისთვის დაგვამცირეს იქ. და ეხა უნდათ რომ ჩუმად გაგვიყვანონ და ანუ გამოდისო რა, ესე იგი დანაშაულია ქრისტეს სახარების ქადაგება? ეგრე არა. როგორცო სახალხოთო ვცემესო, ასევე თვითონ მოვიდნენო და ასეც გაგვიყვანონ ჩვენ ქალაქიდან. იმიტომ რომ ქრისტეს სახარებას რაიმე დაბრკოლება არ შეექმნას. მრავალი რამე შეიძლება ითქვას მოციქულებთან დაკავშირებით. მთელი საქმე მოციქულთა მათზე არის დაწერილი, პეტრე და პავლე მოციქულის მოღვაწეობაზე არის დაწერილი. აღსასრული მათი ორივესი მოწამეობრივი იყო. რადგან პავლე მოციქული რომის მოქალაქე იყო, მამამის ჰქონდა ნაყიდი, ეს პატივი, ეს იყიდებოდა, ეს რომში მარტო დაბადება არ შეელოდა ამას. მას თავი მოკვეთეს, იმიტომ რომ ჯვარცმა არ შეელებოდა რომის მოქალაქის. ხოლო რაც შეეხება პეტრე მოციქულს, პეტრე მოციქული უნდა შეეპყროთ და მოწაფეებმა ურჩიეს, რომ დაეტოვებინა ქალაქი და წასულიყო. დაეტოვებინა ისევ იმისთვის, რომ მოწაფეებს ჭირდებოდათ მათი თავი. მისი თავი მოწაფეებს ჭირდებოდა, თორე პეტრე მოციქულს არ ეშინოდა. და მართლაც ტოვებს ქალაქს და გამოდის და მაცხოვარი გამოეცხადება სახედარზე ამხედრებული. და კითხავს, სადმე დიხარო და რომში მივდივარო, ხელმეორედ უნდა ვეცვა ჯვარს, მაცხოვარეობდნენ. და პეტრე მოციქული მიხვდა, რომ თვითონ უნდა შებრუნებულიყო რომში და უნდა ჯვარცმულიყო. და მართლაც შებრუნდა, შეიპყრეს. მაგრამ მან ითხოვა, რომ მე არავარო, ღირსიო, როგორც ჩემი უფალი მაცოს ჯვარსო, მეც ისე მაცოს ჯვარს. და თავდაპირა მისივე თხოვნით თავდაპირა აცოს ჯვარს. აი აქაც როგორი სიმდაბლე არის. ქრისტესთვის ეწამება, მაგრამ აქაც თავის თავს უღირსა თვლის, რომ ისე ეწამოს, როგორც თავისი ღვთაებრივი მოწყობა.
შეგვეციოს მათი მეოხება ღვთისწინაში. ერთმა დაიფარო ჩვენი სულიერი ცხოვრება. ახლა ჩვენ მათზე ვსაუბრობთ, მაგრამ ისინიც ალბათ ჩვეულებრივი პატარა ბავშვები იყვნენ, რომ დაიბადნენ, ჩვეულებრივი ახალგაზრდები იყვნენ, როგორც სხვები მაშინ. მაგრამ მათ გადადგეს ის ნაბიჯი, რომ ღვთის ერთგულებით უნდა ეცხოვროთ. ადამიანი ერთხელ მოდის ამ ღვთისმსახურში, ერთხელ იბადება, ერთხელ უნდა გარდაიცვალოს. და ცხოვრების ბოლო რომ დადგება, რომ გადაიხვევა ჩვენი ცხოვრების ძაფის გორგალი, იქიდან რომ გამოხედავ აქეთ დასაწყისში, შუა წელში, ბოლოში, იქ ჯობია რომ არ შეგწყეს. რა თქმა უნდა, ცოდვები ყოველთვის გვექნება. ცოდვები ორივეს ჰქონდა. პეტრე მოციქულმა ნაკლები კი არ შეცოდა, რაც იუდა. ჩვენ ახლა იუდა ვიცით ასე საყოველთაოდ, მაგრამ პეტრე მოციქულმა ნაკლები შეცოდა. მსახური ქალი მოვიდა სამჯერ და ეკითხება, რომ შენც ქრისტესთან ერთად ხარო და არავ არ ვიცნობ ამ კაცო, გამონებია თავი. სამჯერ უარყო, მაგრამ ეს სამჯერ უარყოფა მან მთელი ცხოვრების სინანულით და ღვთისადმი ერთგულებით დაამტკიცა, რომ ის მართლაც ერთგული იყო ქრისტეს. ამიტომ ჩვენც გვაქვს ცოდვები, მაგრამ ჩვენც უნდა ერთხელ და სამუდამოდ გადავდგათ ნაბიჯი, რომ აი ღმერთთან გვინდა, შენთან გვინდა ღმერთო, შენი მსახურება გვინდა. ძალიან ძნელია ორმაგი სტანდარტების ცხოვრება. თან ის გინდა და თან არ გინდა, თან გინდა. თან წუთისოფელი გინდა, თან ღვთისმსახურება გინდა. ესე არ არის. ორ ბატონს ვერ ემსახურება ადამიანი. ერთხელ და სამუდამოდ უნდა თქვა, რომ მოდი მე გავაკეთებ იმას, რაც საჭირო. ადამიანი ხან მოვა ტაძარში, ხან არ მოვა. ხან მოეხასიათება, ეზიარება, ხან არ ეზიარება. ეს არ არის რაღაცა. გულმხურვალება არ არის. ესე იგი, სულიერი ცხოვრება იმის მიხედვით კი არ უნდა წარმოებდეს ჩვენ რა გვინდა. არამედ იმის მიხედვით რა არის საჭირო. სასუფეველიცათა იძულების, რომელმან აიძულოს, მან მიიტაცოს იგი. შენ შეიძლება არ გინდა, დაღლილი ხარ, მაგრამ იცი რომ საჭიროა ეს ზიარება. იცი რომ საჭიროა აღსარება, ლოცვა, მართვა, უნდა აიძულო შენი თავი. სხვანაირად აბა რა გამოა სხვანაირად. სპორტსმენმა თავისი თავი თუ არ აიძულა, მისგან არაფერი არ გამოა. ხატვარი იქნება, მომღერალი თუ მოცეკვავე, თუ არ აიძულა თავისი თავი და არ იშრომა, არაფერი მისგან არ გამოა. ახლა ყოველთვის ეხალისება სპორტსმენს, რომ წავიდეს და მთელი 5-6 საათი ივარჯიშოს, ყოველთვის არ ეხალისება. მაგრამ ის თავის თავს აძალებს, რომ გააკეთოს. და თუ არ დააძალებს, ვერ გააკეთებს. აქაც ესეა. მე თუ მაშინ მინდა მარტო უფალი, როცა ახლა კაი ხასიათზე ვარ და მეტი საქმე არა მაქვს და მოდი ახლა წავალ. აბა სხვა მაინც არაფერი კეთდება. იმისი არ იყოს, დოებში მსახურობდი და ერთი კაცი მოსანათლი იყო და ეკითხებოდა რატო არ ინათლები, როდის უნდა მოინათლო და აი ერთი წვიმიანი დღე რო იქნება, მერე მოვინანო საქმე რო არაფერი არ იქნება და თან ახლა საქეიფო დღეა წვიმიანი დღეა. წავალ და მოინათლები. აი ესე არ უნდა იყოს მოწმე ადამიანი. წვიმა თუ ცხელა თუ ქარია თუ რა არის, უნდა ჩვენ უნდა ღმერთს ვთხოვოთ, რომ ძალა მოგწეს მისი ერთგულებისა. დღეს საღამოს იქნება 4 საათზე ლოცვა. ხვალ სვეტი ცხოვლობა არის, იცით თქვენ, 12 მოციქულის ხსენების დღე არის. და წირვა იქნება ღამით სოფელ ქერეში. მე თვითონ დაგვიწყოთ. თქვენთან ერთად.